თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია 103 წლის იუბილეს აღნიშნავს. საქართველოს პირველი უმაღლესი სასწავლებელი 1917 წლის 1 მაისს დაარსდა. რამდენიმე წელიწადში სახელმწიფო კონსერვატორიის სახელი მიიღო და მას შემდეგ გამოჩენილი ქართველი მომღერლის, ვანო სარაჯიშვილის სახელს ატარებს. დაარსების დღიდან კონსერვატორია მნიშვნელოვან კულტურულ და სამეცნიერო საგანმანათლებლო კერად ჩამოყალიბდა. მან არაერთ მუსიკალურ ფორუმს, საერთაშორისო კონკურსსა და კონცერტს უმასპინძლა. კურსდამთავრებულთა შორის აღსანიშნია ისეთი ბრწყინვალე ქართველი მუსიკოსები, როგორებიც მელიტონ ბალანჯიბაძე, რევაზ ლაღიძე, ოთარ თაქთაქიშვილი და ბიძინა კვერნაძე იყვნენ. საუნივერსიტეტო შენობა სარეპეტიციო და საკონფერენციო დარბაზებს, ხმის ჩამწერ სტუდიებსა და ბიბლიოთეკას მოიცავს. კონსერვატორიის როგორც მცირე, ასევე დიდი დარბაზები თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად არის რეკონსტრუირებული. შენობა კი როგორც არქიტექტურული ძეგლი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშია შეტანილი. დღესდღეობით თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია კონსერვატორიების ევროპული ასოციაციის წევრია. სწავლის პროცესი ევროპული საგანმანათლებლო სისტემის მიხედვით მიმდინარეობს, რაც ასევე კრედიტებისა და შეფასების საერთაშორისო სისტემას ითვალისწინებს. სახელმწიფო კონსერვატორია აგრძელებს მუსიკალური განათლების საუკუნოვანი ტრადიციების შენარჩუნებასა და უმაღლესი პროფესიული და აკადემიური სასწავლებლის სტატუსის ღირსეულ ატარებას.